COVID პანდემიით გამოწვეული ეკონომიკური კრიზისა და უკიდურესად დამძიმებული სოციალური ვითარების ფონზე საქართველოს სახელმწიფოს მხედველობის მიღმა დარჩა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საჭიროებები. 28 იანვარს შუშუმო პირებმა, მშობლებმა, აქტივისტებმა, საქართველოს მომუშავე ორგანიზაციებმა მთავრობის კანცელარიასთან აქცია გამართეს. საჭიროებები და მოთხოვნები გააჟღერეს. ხელისუფლებამ 2021 წლის იანვრის თვიდან ასაკობრივი პენსიის ზრდის პარალელურად უცვლელი დატოვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სოციალური პაკეტი, რაც ცალსახად წარმოადგენს შეზღუდული შესაძლებლობების ნიშნით ჩაგვრას და პირდაპირ დისკრიმინაციას. ეს არის ამონარიდი გავრცელებული განცხადებიდან, უფრო მეც არსებული რეალობის წარმოჩენილი საჭიროებებისა და მოთხოვნების შესახებ გვეტყვის მოგვიანებით იურისტი, უფლებადამცველი ესმა გუმბერიძე. ჩვენ ესმას სკაიპით დაუკავშირდებით, მანამდე კი ივანე შეგვიძლია გავიხსენოთ არაერთხელ გაგვიშუქებია ის საჭიროებები, გამოწვევები, სირთულეები, რასაც ყოველდღიურ ცხოვრებაში აწყდებიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. უფრო ვრცლად შეგვიძლია უკვე ჩვენ სტუმართან ესმა გუმბერიძესთან ერთად ვისაუბროთ. ესმა, მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. სახელმწიფოს მადლობა ჩემი ჩართვისთვის. ესმა, პირველი საკითხი, რას მნიშვნელოვანია ჩვენ ვახსენეთ 28 იანვრის აქცია. ბუნებრივია, სადამ გადავალთ სწორედ ამ აქციის მთავარი მოთხოვნებისა და თქვათ გაჟღერებული მოსაზრებების საჭიროებების შესახებ, ჩვენ გვინდა ჩვენ მაყურებელს ვესაუბროთ სწორედ ამ ყველაფრის წინსწრები მოვლენების შესახებ. რატომ მივიდა საქმე აქციამდე, რა ვითარება ჰქონდა ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად COVID პანდემიამ რა რეალობა შეუქმნა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს ჩვენ სახელმწიფოში? COVID პანდემიამ, თქო და ქვეყნა ზოგადად კრიზისში შეიყვანა და ერთ-ერთმა ადმინისტრაციის თანამშრომელმა, მთავრობის ადმინისტრაციის, ესე უთხრა ერთ-ერთ ჩვენს აქტივისტს, რომ ხო აი კრიზისი გვაქვს რაღაც, ანუ ყველა კრიზისშია, მაგრამ შეშიმო პირები აღმოჩნდით ორმაგ კრიზისში. ბევრი მათგანი განსაკუთრებით მარტოხელები დარჩნენ, სერვისების გარეშე, შინმოვლის პროგრამებიც კი დაიხურა უსინათლოს გამცილებლის პროგრამები იმის გამო, რომ ელემენტარული საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ მუშაობს და ტაქსი თუ არ ისარგებლებ და 10 ჯერ მეტი თანხა თუ არ გადაიხადე ტაქსში, ანუ გამოდის, რომ გამცილებელი ვეღარც მოგემსახურება პრინციპში. ხო, ანუ იყვნენ ადამიანები, რომლებმაც აი ამ მოვლის გარეშე ლამის მოკვდნენ, გაურთულდათ რაღაც დიაგნოზები, დაავადებები. რა თქონდა, სხვადასხვა პანსიონატებში მოთავსებული შიშიმო პირები მომატებული რისკის ქვეშ აღმოჩნდნენ COVID-ით დაინფიცირების კუთხით. ასევე იყო პრობლემები და არის დღემდე საავადმყოფოები არ არის მისაწვდომი. მაგალითად, ფიზიკური შეფერხების მქონე ადამიანებისთვის ძალიან რთულია, თუ ისინი COVID-ით ინფიცირდნენ, რომ საავადმყოფოში გაჩერდნენ და იმკურნალონ. იგივე ეხება, თქვათ, კრუპირებს და სფენად აქვეითებულ პირებს, იმიტომ რომ თარგმანი სერვისები არ არის. ჟესტურენის თარჯიმნებს მაგალითად არ ჰქონდათ საშუალება, რომ 9 საათის შემდეგაც გადაუდებელ შემთხვევაში შეძლებოდათ, რომ საავადმყოფოებში მისულიყვნენ ან სადღაც მისულიყვნენ და დახმარებოდნენ და ეთარგმნათ იქ კრუპირებისთვის. ან ძალიან ბევრი ესეთი ტიპის პრობლემა გაჩნდა. გაჩნდა ერთადერთი ამ ყველაფრის საპასუხოდ, რაც მთავრობამ გააკეთა, იყო აი ეს COVID შემწეობა, ან თანხობრივი 100 დილარის ოდენობით 6 თვის განმავლობაში. ეს შემწეობა მოქმედებდა, ანუ გაზაფხულზეც, ეს შემწეობა ასევე ამოქმედეს შემოდგომაზეც, მაგრამ მხოლოდ შეშიმო პირთა 24%-ისთვის, ანუ 1/4-ისთვის. მხოლოდ მკვეთრად გამოხატული სტატუსის მქონე პირებისთვის, ანუ ეგრეთ წოდებული პირველი ჯგუფისთვის. დანარჩენი ყველა აღმოჩნდა ამ პროცესებს მიღმა. ესმა, გამოდის ინდივიდუალური საჭიროებები, გარემოებები კვლავ არ არის გათვალისწინებული. COVID პანდემიის დასაწყისში, ჯერ კიდევ მარტში, როდესაც დაიწყო თუ რა იმის კვლევა, თუ რა მდგომარეობაში იყვნენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, შეფასდა როგორც ორმაგ იზოლაციაში მყოფი მათი ნაწილი, რომლებიც მანამდეც იზოლაციაში იყვნენ და გარკვეული პრობლემების უგულებელ ყოფის გამო კვლავ იზოლაციაში რჩებოდნენ. რაც შეეხება უშუალოდ სოციალური პაკეტის შესახებ ცვლილებას, ასაკობრივი პენსიის ზრდის პარალელურად ეს სოციალური პაკეტი უცვლელი დარჩა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ესმა, რამდენად შესაფერისი იყო ის პანდემიამდე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, რამდენად უზრუნველყოფდა ღირსეულ ცხოვრებას ყოველდღიურობაში და როგორ შეიცვალა, რა ხარვეზები გამოიკვეთა? აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით უკვე 2021
ერთი წლის ბიუჯეტის განხილვისა და ფორმირების დროს? დიახ, ანუ პირველ რიგში ჩვენ ზოგადად რო ვთქვათ, რას ემსახურება შიშიმო პირის სოციალური პაკეტი, ანუ პენსია. ის ემსახურება იმას, რომ აი ის გარემოს არაადაპტირებულობიდან, სერვისების არარსებობიდან გამომდინარე, დამოკიდებულებებიდან გამომდინარე, რა ბარიერებსაც აწყდება ადამიანი, ეს ხდის მის ცხოვრებას უფრო ძვირს. ანუ იმისთვის, რომ შეჩემო პირი იყოს ინტეგრირებული, რა ვიცი, დადიოდეს იყოს აქტიური, ანუ გართობა, ჯანდაცვის სერვისი, ყველაფრით სარგებლობს, ეს მას უჯდება საშუალოდ უფრო ძვირი, ვიდრე არა შეჩემო პირს. ანუ დასაქმების მხრივაც, მუშაობა შეჩემო პირებში მასობრივად ბევრად უფრო სერიოზული პრობლემაა ვიდრე დანარჩენ მოსახლეობაში. აი ამის საკომპენსაციოდ არის წესით და ამას ემსახურებაში, ანუ ეს სოციალური პაკეტი. თუმცა ჩვენს, ანუ ქართულ რეალობაში არ არსებობს არანერი გათვლა, ანუ რაღაცა დასაბუთება, რომ რაზე არის ნიბმული ეს თანხა. რატო ითქვა 250 პირველი ჯგუფისთვის, თქვა 140 მეორესთვის და ასე შემდეგ, ანუ რა ეფუძნება ეს? ან საკმა იქნება ზედმეტია ის 250, ან პირიქით იქნება ნაკლები, ან ისე მეტი ასაჭირო. ანუ იგივე ასაკობრივ უკაცრავად თუ შეიძლება დავასრულებად, იგივე ეხება სხვათა შორის ასაკობრივ პენსიასაც არა ჩვენს ქვეყანაში. ჯერ კიდე მოქმედებს 2004 წლის დროინდელი მინიმუმი და ეს არის რაღაც 158 ლარი, რომელიც ნუ უკვე რეალობას ძალიან მოშორებულია, მოწყვეტილია. ანუ უბრალოდ ხდება ამ პაკეტების და პენსიების ზრდან პრინციპით, რომ აი ბიუჯეტში რა თანხა დაგვრჩა, რომ გავუზარდოთ. და ამ შემთხვევაში აღმოჩნდა, რომ შიშიმო პირები საერთოდ არ ყოფილან პრიორიტეტი და ამიტომ ეს პირველში, ანუ განცხადებები არ აქვს მნიშვნელობა, ვინ რა სიტყვის და რას დაგვპირდება, ხო? მთავარი ამას თანხობრივად რა ბიუჯეტი გამოიყოფა ამ საჭიროებებისთვის და დავინახეთ, რომ არანაირი. დიახ, თქვენ თქვით, ესმა, სწორედ ეს ნაწილი იყო, თუ ბიუჯეტში რაღაც თანხა თქვათ ვერ გაიხარჯა ან გამოთავისუფლდა და მაგ შემთხვევაში შეიძლება მხოლოდ რომ ეს თანხა მიემართოს სწორედ შიშუმო პირების თქვათ ამ ერთჯერადი ტიპის დახმარებას. შემდეგი კითხვა სწორედ ამას შეეხება. ჩვენი გადაცემის განმავლობაში, არსებობს გადაცემაში ყოველთვის საუბრობთ იმის შესახებ, რომ შიშუმო პირების გაძლიერების კუთხით თქვათ მხოლოდ ეს არ არის საკმარისი და არ არის ჩვენ სტუმარს, მათ შორის შიშუმო პირს აქტივისტმაც უთქვამს, რომ ეს არა მხოლოდ საკმარისი, ერთჯერადი თქვა ინექცია, ერთჯერადი თქვა დახმარება და მნიშვნელოვანია უფრო კომპლექსური მიდგომა. მე გულისხმობ თქვა შიშიმო პირების ეკონომიკურ გაძლიერებას, რაც გამოიხატება მათ მინიმუმ გადაადგილების თავისუფლებაში, მათ დასაქმებაში, ღირსეულ ანაზღაურებაში და განათლებაში და ძალიან ბევრ საკითხში, ხო? აი რატომ დგამ სახელმწიფო სწორედ ესეთ ნაბიჯს? არის თუ არა ეს მარტივი გამოსავალი? შეიძლება ითქვას, ნუ ერთჯერადი თუნდაც 150 ლარიანი თუ ეს 250 ლარიანი პენსია იქნება და ამ შემთხვევაში სად შეიძლება ვეძიოთ ძირითად პრობლემას? სად გადის ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ვალდებულება და პასუხისმგებლობა საკუთარი მოქალაქეების მიმართ? დიახ, ანუ პირველ რიგში COVID შეწეობას, რაც შეეხება, რომელიც მხოლოდ შეჩემო პირთა მეოთხედისთვის არსებობს და დანარჩენებისთვის არა, ანუ დიდი უმრავლესობისთვის ისიც არ არსებობს. დიდ უმრავლესობას ასევე არ შეხებია, არც მაგათით ივლისში რომ მოხდა სოცპაკეტების ზრდა, ანუ ისიც არ შეეხო, წლები არ მომატებიათ მათ არაფერი. ეს COVID შემწეობა კიდევ ამ პირველ ჯგუფსაც დაუმთავრდება ივნისში და მორჩება, ხო, ამით? არადა როგორც მე ვახსენე, ნუ ხარჯი ფაქტია გაზრდილია. დიახ, ანუ ზოგადად არსებობს გაეროს შიშიმო პირთა უფლების კონვენცია, რომელიც საქართველოს შესაძლებლად ცალადებულია, იმიტომ რომ 2015 წელს საქართველომ მოახდინა მისი რატიფიცირება პარლამენტმა. და იქ წერია პირდაპირ, რომ სოციალური უფლებების განხორციელება სახელმწიფომ იკისრა, რომ უნდა განახორციელოს ეს უფლებები პროგრესულად. ანუ უნდა გააუმჯობესოს და არა გაუარესოს მათი მდგომარეობა. ხა ის, რომ დღეს ვიცით, ინფლაცია, ეკონომიკური კრიზისია, ფასები მატულობს, გამოდის, რომ ის, რომ არაფერი არ მოგმატებია ჩვენ შიშიმო პირებს, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ დაგვაკლდა რეალურად ის ფინანსური ბენეფიტიც, რომელიც ჰქონდა, იმიტომ რომ, ხო, ანუ მის მსყიდველმონარიანობა, რა თქმა უნდა, წლიდან წლამდე და თვიდან თვემდე უკვე შეიძლება ითქვას, მცირდება. რაც შეეხება ზუსტად თქვენ დასაქმება ახსენეთ, ხო? ეხლა უკვე როგორც გავარკვიე და ერთ-ერთმა ჩვენმა ექსპერტმა რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში ახსენა ის, რომ ჯანდაცვის სამინისტროს უნდოდა, რომ ეხლა 1 იანვრიდან ასაკობრივ პენსიასთან ერთად გაეზარდათ აი ეს შიშიმო პირთა სოციალური პაკეტიც. მაგრამ ეს დაბლოკა ფინანსთა სამინისტრომ. ფინანსთა სამინისტრომ ზოგადად
თუ რამე ეხება შიშიმო პირთა უფლებებს და სოციალურ პოლიტიკას, ყველაფერს მაქსიმალურად ბლოკავს. Მაგალითად, როდესაც იყო საუბარი, როდესაც მიდიოდა ამ შიშიმო პირთა უფლებების შესახებ კანონის მიღების განხილვა, აი როგორ უნდა ყოფილიყო ეს კანონი. ეს კანონი მოგეხსენებათ, რომ წელს ზაფხულში მივიღეთ და როდესაც მიდიოდა ორი წლის წინ ამის განხილვა, მაშინ პირდაპირ გეწერა ამ კანონში, რომ სახელმწიფო უწყობს ხელს შიშიმო პირთა დასაქმებას და განიხილავს მათთვის სხვა ამის, ანუ დასაქმების ხელში მოწყობის სხვადასხვა ღონისძიებების, მათ შორის შესაძლოა კვოტების შემოღების საჭიროებასაც. ანუ იქ არ ეწერა პირდაპირ კვოტებს შემოვიღებ, თუ იქ ეწერა შესაძლოა განიხილოს მათი მიზანშეწონილობა. აი ასეთი ფორმულირებაც კი ფინანსთანამდებობაზე ადგა და მან დაბლოკა ეს ჩანაწერი, ამოაღებინა მაშინ იუსტიციის სამინისტროს. ანუ და გამოდის, რომ დასაქმებაში ხელშეწყობა არ უნდათ ჩვენი, სოციალური პაკეტის გაზრდაც არ უნდათ. ანუ არაფერი არ უნდათ. ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენი როგორც თემის დისკრიმინაცია თავიდან ბოლომდე. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვართ სახელმწიფოსთვის ღირსეული და ღირებული მოქალაქეები. ესმა, აქვე რომ გაგვაცნოთ, ერთგვარად დაიწყეთ უკვე თქვენი მოთხოვნების გაჟღერება, რაც 28 იანვარს მთავრობის კანცელარიასთან გააჟღერეთ, ჩვენც რომ გაგვაცნოთ, ჩვენს მაყურებელსაც რომ გააცნოთ, ძირითადად რა მოთხოვნები გქონდათ სწორედ ამ აქციაზე, რისი მიღწევა გსურთ, რო გვითხრათ. დიახ, ეს აქცია, ანუ პირველ რიგში ჩვენ შევიტანეთ მთავრობის კანცელარიაში აი ეს განცხადების ტექსტი. ასევე ჩვენ უკვე გავაკეთეთ პეტიცია და პეტიციების ელექტრონულ პორტალზე ის უნდა განთავსდეს რამდენიმე დღეში და დავიწყებთ უკვე ამის ხელმოწერების შეგროვებასაც, ანუ იგივე შინარსის არის დაახლოებით ეს პეტიცია. გქონდა ჯერჯერობით ამ მთავრობის ადმინისტრაციიდან ამ განცხადებაზე რეაგირება არ ყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მედია გაშუქდა. აი და ზუსტად ერთი თვის ერთი კვირის თავზე იყო ეს აქცია, უკვე საკმარისი დრო იყო რეაგირებისთვის, 5 სამუშაო დღე დაახლოებით. ეს იმ პირობებში და ნუ გითხრეს, რომ ჯერ არ დაგვეწერაო პასუხისგებელმა პირებმა ეს განცხადება. განცხადებაში მოთხოვნები იყო, პირველი მოთხოვნა იყო აი ამ სოციალური პაკეტის გაზრდა ყველა შიშიმო პირის, ანუ ბენეფიტის მიღები ყველა შიშიმო პირისთვის პროპორციულად. და ასევე ჩვენ ვიცით, რომ ასაკობრივ პენსიასთან მიმართებაში ესეთი ჩანაწერი გაკეთდა კანონში, რომ ყოველწლიურად არანაკლებ 20 ლარისა მოხდება ამ პენსიის გაზრდა. ასაკობრივის ინდექსაციიდან გამომდინარე მოხდება ეს ავტომატურად. და ჩვენ ვითხოვთ, რომ შიშიმო პირთა მიმართებაშიც გაკეთდა ეს ასეთი საკანონმდებლო ჩანაწერი, რათა ჩვენ ყოველჯერზე აი ესე მათხოვრობა ბოდიში და არ მოგვიწიოს ამ თემაზე. ეს იყო პირველი მოთხოვნა, წამყვანი. ამას ეძმის ასევე ის, რომ აუცილებელია, რომ გადავიდეთ აი ბიოფსიქოსოციალურ მოდელზე, ანუ შიშიმო პირის სტატუსის მინიჭების ისეთ მოდელზე, რომელიც ინდივიდუალურ საჭიროებებსაც შეისწავლის, კონკრეტული პირის სოციალურ მდგომარეობას და აქედან გამომდინარე გაუთვლის, რომ რა ფინანსური ბენეფიტი ჭირდება, რა სერვისები ჭირდება, როგორ, ანუ მაგათ რა დამხმარე საშუალებები ჭირდება, რომ სახელმწიფო მას მიაწოდოს და რა კუთხით შეიძლება შეიძლება განათლება გადამზადება და ასე შემდეგ. ეს იყო შემდეგი მოთხოვნა, რომ უკვე დამკვიდრდეს საბოლოოდ ეს ფსიქოსოციალური მოდელი. და მეორე, კერძო მესამე მოთხოვნა იყო, ანუ გაეროს შიშიმო პირთა კონვენცია ეხება სხვადასხვა სფეროს შიშიმო პირთა უფლებებს. ხო, ეს არ არის მარტო ჯანდაცვა, ეს არის ასევე განათლება, ასევე არის სოციალური დაცვა, ასევე არის, რა ვიცი, კულტურა, სპორტი, პოლიტიკაში მათი ჩართვა, ხო, საზოგადოებრივ ცხოვრებაში, მათ შორის რა ვიცი, დიპლომატიაში, საგარეო საქმეებში, შიშიმო პირები როგორი დასაქმებულები საჯარო სამსახურებში, მათთვის უნდა იყოს მისაწვდომი გარემო. ამ ყველაფერს საფამის ორგანიზაციის ვერ გაუწევს. საჭირო არის სხვადასხვა უწყებების, რომ ერთობლივად იმუშაონ ამ საკითხებზე. და აი ამისთვის საჭირო მაქვს კოორდინირებელი მექანიზმი, ანუ აპარატი თქვა მთავრობის ადმინისტრაციაში, რომელიც სხვადასხვა სამინისტროს დააკოორდინებს და აი ამ მექანიზმის შექმნაც მოითხოვეთ აი ამ განცხადებას. დიახ, აი ესმა, სწორედ ესაა ძალიან საინტერესო საკითხი, თქვა მათ შორის თქვა თქვენ ინტერვიუც წავიკითხეთ. და თქვათ იქ იყო ერთი მთავარი კონკრეტულად ერთი სამინისტრო, როდესაც მიმართვიანობა არის ამას დამოუკიდებლად ვერწყვეს და ყოველთვის აქვს ეგეთი არგუმენტი, რომ თქვათ რამდენიმე სამინისტროსთან შეთანხმებით
ერთობლივი გაწყვეტილება უნდა მიიღოს, ხო? თუმცა ჩვენ გვაინტერესებს თქვენ ისაუბროთ იმ ძირითად პრობლემებზე, რაც ამ შემთხვევაში დღეს მონაცემებით არსებობს, ხო? აი თქვენი სამომავლო გეგმები როგორია, ხო? რას აპირებთ მომავალში? იმ შემთხვევაში თუ ის გამოხმაურება და ის მოთხოვნები არ დააკმაყოფილდება, რა იქნება თქვენი ნაბიჯები ამ შემთხვევაში? დიახ, ხანო ეხლა უკვე ვაგროვებთ, ანუ გამოქვეყნდება ონლაინ პეტიცია, სადაც უკვე არა მხოლოდ ორგანიზაციებს შეიძლებათ დაფიქსირება, არამედ უკვე ინდივიდუალურად თითოეულ ადამიანს, ყველა მოქალაქეს, არა მარტო შიშიმო პირს, და აქვე მოუწოდებ, რომ მართლა ყველამ ეს პეტიცია, ამ პეტიციას ხელი მოაწეროს, რაც შეიძლება მაქსიმალურად ბევრმა ადამიანმა. ეს იქნება ჩვენი შემდეგი ნაბიჯი და ასევე ჩვენ სხვადასხვა უწყებას მივმართავთ უკვე ამ მოთხოვნებით. იქნება ეს ფინანსთა სამინისტრო, როდესაც ჩვენ დავადგენთ, რომ რომელიმე კონკრეტული უწყება ამ საკითხებს ბლოკავს, ანუ არ გამოურიცხავთ თქვა საპროტესტო აქციებს, არ გამოურიცხავთ სამართლებრივი ზემოქმედების მექანიზმებს, დაშოთ სასამართლოში თუ სახალხო დამცველისადმი მიმართვას და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ესმა გუმბერიძე, იურისტი, უფლება დამცველი იყო ჩვენი სტუმარი.